იცი ძვირფასო ეგ შენი ყოფა, ახლა კომფორტში დროებითია, რადგან ჩუმად ხარ შენთან არ მოვლენ, ტყუილად გჯერა, ეგეც მითია. ისტორიები არსებობს უკვე, გამოცდილება ბევრის მთქმელია, საქართველოში შემოფარულა, ვითომ სიკეთის მქმნელი მელია. რამდენი ვინმე ჩვენთვის ძვირფასი, ახლა რომ თვალს ვეღარ გვისტორებს, ჩვენს ჭირზე მუდამ დადუმებული, კომფორტში ზის და თავისას ისტორებს. თავიდან ყველა სიკეთით მოდის, ასე იპყრობენ ხალხის გონებას, ლამაზ-ლამაზი დაპირებებით, მალე გაჩვევენ ჩაგვრას მონობას, მალე გითრევენ ღრმად ამ ჯაობში. ძნელია მერე თავის დაღწევა, სხვის მაგალითზე თუ კი ვისწავლით, იქნებ ჩვენ შევძლოთ მისგან გაღწევა. ზოგს დღემდე შერა მისი სიკეთი, ზოგიც კი კომფორტს მიჩვეულია. ომის შიშითაც აშინეს ბევრი, თითქოს ჩვენ ყველას სისხლი გვუწყურია. ვერ დავაჯერეთ კარგ განზრახვაში პროპაგანდასთან.